მოგესალმებით, ამ ვიდეოში გასწავლით ერთ ძალიან კარგ და მნიშვნელოვან რამეს, ანუ გასწავლით ფუნქციას, რომლის მეშვეობითაც ჩვენ მოусმენთ ყურსასმენებით იმ ადამიანებს, რომლის მოსმენაც გვინდა. ანუ მაგალითად, ტელეფონს დავტოვებთ იმ ტერიტორიაზე, სადაც საუბრობენ და ჩვენ გვაინტერესებს თუ რას საუბრობენ ისინი. დავდებთ ამ ტელეფონს, ყურსასმენებს გავიკეთებთ და სადმე გავალთ, რის შედეგადაც ტელეფონი ჩაიწერს მათ საუბარს, სადაც დავტოვებთ ტელეფონს და გავიგონებთ ამ ყველაფერს ტელეფონიდან ჩვენს ყურსასმენში. ხო, მოკლედ, დავიწყოთ ახლა. მაგალითად, გავხსნათ ყურსასმენები, გავიკეთოთ ორივე ყურსასმენი, ან არ გავიკეთოთ, როგორც გინდათ. გავიკეთებ ამ შემთხვევაში და გადავიდეთ შემდეგზე. ეხლა როგორ უნდა გავააქტიუროთ ის? უნდა გადავიდეთ პირველ რიგში პარამეტრებში, მაგრამ სანამ პარამეტრებში გადავალთ, დავაკავშიროთ ყურსასმენები, Bluetooth ყურსასმენები უნდა გქონდეს, რა თქმა უნდა. აქ ავირჩიოთ, ეს არის ჩემი ყურსასმენი AW26, დაკავშირებულია უკვე, მოდი ხმასაც ავუწევ. და ეხლა რას ვაკეთებთ? შევდივართ პარამეტრებში ტელეფონის. შემდეგ ავირჩიოთ წვდომა, ჩამოვიდეთ ქვემოთ და ავირჩიოთ წვდომა. აი აქ არის წვდომა. შემდეგ ავირჩიოთ სმენის გამაძლიერებელი. ამ შემთხვევაში მე ვიღებ Samsung-ის შემთხვევაში როგორც არის. ავირჩიოთ სმენის გამაძლიერებელი. შემდეგ აქ არის ესეთი ფუნქციები, ნუ აქ უნდა ავირჩიოთ გარემოს ხმის გამაძლიერებელი, ავირჩიოთ გარემოს ხმის გამაძლიერებელი და ჩავრთოთ ეს ფუნქცია. ჩავრთეთ. შემდეგ მოვნიშნოთ აქ პირველივე ფუნქცია, ან შეგიძლიათ რომელიმე მონიშნოთ. მოდი ავირჩიოთ პირველივეს, ვაჭერთ OK-ს. ამის შემდეგ უკვე როცა ჩამოვშლით ზედა პანელს, აი ნახეთ, ზედა პანელს როცა ჩამოვშლით და დავაჭერთ ჩართვას, ავტომატურად დაიწყება უკვე საუბარი. ანუ ეხლა რასაც საუბრობ, მესმის ყურსასმენებში ჩემი საუბარი. ამის შემდეგ მე შემიძლია ეს ტელეფონი სადმე დავდო, სადაც საუბრობენ და მაინტერესებს თუ რა საუბრობენ და გავიგონო ყურსასმენებში და ჩვეულებრივად გავიგონებ უკვე ამ საუბარს, ანუ ჩემ ტელეფონიდან გავიგონებ ყურსასმენებში საუბარს იმ ადამიანების, სადაც ამ ტელეფონს დავტოვებ. საკმაოდ გამოსადეგი ფუნქცია, მეგობრებო, მოკლედ თქვენ სრულ ვიზია მას როგორ გამოიყენებთ, მე გასწავლეთ მეთოდი და უკვე თქვენ სრულ ვიზია როგორ გამოიყენეთ მას. ვიდეო ამით დასრულებულია, გამოიწერეთ არხი.